ჩემი შვილიშვილი მოკლე პირველი ომის დროს. განსახურია დროს. შენა იცი იმის სახელსა გელა. რას ვაკეთებდი ნეტავი იმისი ისა მეთქი. ჩემი ხელით მოკლა მეთქი. ჩემი ხელითა მეთქი. იმას ფიქრობდი მე. მაგრამ არ ვიცოდი მე. ვისი მოკლულია. მაგრამ მერე გავიგეი რომ ვისი მოკლულია. ერთი პარტიდან, ერთი სკოლაში სწავლობდნენ პირველი კლასიდან. პირველი კლასიდან მეათე კლასამდისა. ერთი მერხი ხო იცი რა. ერთი მერხზე იყო, ერთად იყო. მე იმან უღალატა. სკოლა დაამთავრეს, ყველაფერი. იმის აკეთია, დავიღუპე და დავიღო. სადავიბანე ჩემ ბავშვობა და ამ სოფელ ამნევში. ფეხი არ გამიდგია არჩა და ამნევიდან. ამნევი იყო ვაფშე თეხჭენაი ხორს. იყო აყვავებული ვაფშე. აი როგორც გინახიათ, აი მა ეხლა რო დაინახოთ ამნევი აღარ არის. ნიეტო ამნევი. ვადა, ვოე, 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 დაწვეს ისინი ვაფშე. ოსე მადაზე, ოსე. იარის ის მარე. პრიკაზი უდი. აფთარო, დავაი. სათა დავიბადე, სათა გავიზარდე, იქ უნდა მოკვდე მეთქი. ეგრე ვთქვი. და კიდეც ვარ ეგრე. არ დავედი. აბაბაბაბაბა. ფეხი არ გამიდგია არცად. დავჩი, დავჩი, ვსიო. და მიშველი ჩემმა მოყრება. ენათვალო ჩემი თავი. ოცეთსა, ოცეთს ენათვალო ჩემი თავი. და მიშველის იმათ. გააგებინა მაგასადმი ჩვენი დაარი და ჩვენი ისარი. იო, ერთად დავიზარდეთ, გეთა, მოიხედე. მე სკოლაში ერთად შევიყვარეთ. ნუ აი ამნევი სკოლა ხო იცოდი? ერთხელ ზამთარში დაუხდი წინა. და ყინულზე რო გადავედი ნავი, დიდი მორევი იყო აი ესე. და ეს ყინული ჩამიწყდა შიდა. და ჩავარდი შიგა, ემას უნდა დახვერელი იყავი, ზანინაცა. ჩავარდი ეს, არიქა, დურიკო, გამოითვალე, წახტავსე, ჩქარო, ყინულში ჩავარდი ექამდისა. ესე იმას უნდა დახვერელი იყავი მე. ვოსი იყო და მეხმარებოდე იმათი ნაციაი, ნუ, ოსები, ნუ. მეხმარებოდე, რა თქმა უნდა, არ მაკლებდი, არც პური, არც საზამთროი, არც კიტრი, არც პამბინდორი, მოქონდა და მოქონდა ჩემთან. მარტო ზანა კი არ მიყვარდაგან, იმათი ძაღლებიც მიყვარს მე. მე მოკვდე.
შვილთაშვილი მიყავთ, მაგრამ იქ დაიბადენ, იქ ისახნეს, არ ვიცი, სახელებიც არ ვიცი და ეხლა მელაპარაკებენ ტელეფონით, პაპა, რბასუდა, აბა, აჯელედუ, ჰა? აქედან წავიდნენ, იქ დაქორწინდნენ, ქალი მოიყვანეს, რა ვქნათ, ძმაო, თუ მიშველი თქვენ, უღოთ ჟანგრას პასპორტი გამიკეთეთ, რომ ჩემი შვილები ვნახო. ერთი ვარ ოჯახში, ხო იცი შენა, ნაი. აი, რა გავაკეთ? მთელი ღამე პირი ვარ და თავში ვიწყან და მეთქი ამარო. ჰა? აი, ედუ. ჩემი სიცოცხლე, რაში ცოცხლე, არაფერი არ არის ჩემი სიცოცხლე. ნეკავი ამაღამად არ გამიტენებდილა. აი, ზანაი, აი, ქიცვადა, იქ აწევარ სულ, აი, აქ მოკვდა, ზანაი, ამკრავოთვილ, აქ ამდინათ მე. აინკრაუჩვილა მოკვდებ, მეტერები. ერთად დავიზარდეთ, ერთად თავი, სკოლაში ერთად დავდიოდეთ. იუმა სახურქოთ, იუმა ომნევის სკოლას, იუმა. ომი აღარ იქნება, იცოდეთ. მე, აი, ბოდიში იგარო, ძმაო, მე ვარ მორწმუნე, ომი აღარ იქნება.
ომი იქნება, ღმერთის ომი, მე თერაპია.